Coronavirus-ის 5,569 ახალი შემთხვევა და 50 გარდაცვლილი ბოლო 24 საათში. ეპიდვითარება ქვეყანაში ისევ მძიმეა. ინფექციის გავრცელების დღიდან საქართველოში გამოვლენილი დადასტურებული შემთხვევების საერთო რაოდენობა 477-ად ცილდება. ვირუსს სულ 6,371 ადამიანი ემსხვერპლა. გაუარესებული ეპიდემიოლოგიური ვითარების გამო დღეიდან ქვეყანაში ახალი შეზღუდვები ამოქმედდა. სამი კვირის მანძილზე მუნიციპალური ტრანსპორტის მოძრაობა აკრძალულია. რეგულაცია არ ეხება საქალაქთაშორისო ტრანსპორტს. კვების ობიექტები 23 საათამდე იმუშავებენ. შეიზღუდება ფესტივალები, კონცერტები, გასართობი ღონისძიებები, სპორტული შეჯიბრებები, ბავშვთა გასართობი ცენტრების მუშაობაც. ჯანდაცვის მინისტრის თქმით, დაწესებული შეზღუდვები ეპიდ ვითარებას 80%-ამდე გაუმჯობესებს. ჩვენ დაახლოებით 55,000-ამდე აქტიური შემთხვევა გვაქვს დღესდღეობით, რაც რა თქმა უნდა არის საკმაოდ რთული ტვირთი ჯანდაცვის სექტორისთვის, თუმცა მე არ შემიძლია ისევ არ გამოვეხმაურო და მადლობა არ გადაუხატო სამედიცინო სფეროს ყველა წარმომადგენელს. დღესდღეობით ვაქცინაციის პროცესი არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პროცესი, რომელსაც შეფერხება არ უნდა მოჰყვეს, სწორედ აქედან გამომდინარე თითოეულ მუნიციპალიტეტში რატა დამუშავდა ის სატრანსპორტო მიმოსვლა, რითაც ჩვენს მოქალაქეებს ეკრებათ ხელმისაწვდომობა და საშუალება, რომ გადაადგილდნენ და თითოეული ვაქცინაციის პუნქტის მიმართულები. შეუშლის თუ არა ხელს საზოგადოებრივი ტრანსპორტის გაჩერება მასობრივ ვაქცინაციას, სპეციალურად დანიშნული ტრანსპორტის მიუხედავად მოსახლეობის ნაწილს ამცრალ პუნქტამდე მისვლა უჭირს. მოსახლეობის ნაწილმა არ იცის ტრანსპორტის გადაადგილების გრაფიკი და მარშრუტი. არ მუშაობს არც ავტობუსების გაჩერებებთან დამონტაჟებული ტაბლოები. ჩვენი გადამღები ჯგუფი ორ ლოკაციაზე მუშაობდა: სპორტის სასახლის მიმდებარე ტერიტორიაზე და ბოჭორიშვილის კლინიკასთან, სადაც რამდენიმე საათის განმავლობაში სპეციალურად დანიშნული ავტობუსით არავის უსარგებლია. მოსახლეობა ამბობს, რომ ამცრალ პუნქტებამდე ტაქსით გადაადგილდება. ტარიფი კი საზოგადოებრივი ტრანსპორტის შეზღუდვის გამო გაძვირებულია. ამბობენ, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტის გაჩერება გონივრული გადაწყვეტილება არ არის და ის მასობრივ იმუნიზაციას ხელს შეუშლის. ძალიან სამწუხაროა, იმიტომ რომ მამა ახლა პირველი ჯგუფს ინვალიდია და მომიწევს, ისე უნდა მივიდე და ისევ ტაქსით უნდა წავიყვანო. და ხომ არ ფიქრობთ, რომ ეს ტრანსპორტის შეზღუდვა მასობრივ ვაქცინაციას შეუშლის ხელს? კი, რა თქმა უნდა. კი, ძალიან ბევრი არც მოვიდოდა დღეს. თქვენ თუ ვიცით, რომ დაინიშნა სპეციალური ტრანსპორტი, რომელიც ეკუთვნოდა მეორე დავრეკე და მაცნობეს, კი. მითხრეს. იცით გრაფიკი? არა, არ ვიცი, სამწუხაროდ. ყველამ გაიკეთოსაც რა, აუცილებელია რომ გადავრჩეთ. თუმცა ტრანსპორტის შეზღუდვა ხელს ხო არ არის მასობრივ იმუნიზაციას? რას ვიზამთ, როცა გჭირდება მაქსიმალურად ვიხარჯებით, რომ მივიღოთ მაქსიმუმი, რა ვქნა თავა რა უყოთ. გოდი შეშოთ, ხელის შემშლელი არ არის ტრანსპორტის შეზღუდვა? ვიცი, რომ არ შევზღუდოთ, ისიც არ გამოდის, იმიტომ რომ ძალიან გავრცელდა. რაღაცებს უნდა დავემორჩილოთ, რა ვქნა, ტაქსი ვიქირავეთ, მოვედი და ეხა დიშვილი წამიყვანს სახლში. მშობელმა მომიყვანა. ანუ საზოგადოებრივი ტრანსპორტის შეზღუდვა ხო არ თქოს, რომ ხელს შეუშლის მასობრივი იმუნიზაცია? როგორც ვიცი, დანიშნეს სპეციალური ავტობუსები, ესე რომ არა, არც მიძებნია. ვისაც ჭირდება ალბათ. ნამდვილად არ არის გონივრული, მაგრამ როგორც წავიკითხე ინტერნეტში, დაუშვეს ავტობუსები 10 ძირითად ცენტრში და ჩამოთვლილია ის ცენტრები, სადაც მოიყვანენ მსურველს. და მე საკუთარი მანქანით მოვედი სახლიდან. და სხვათა შორის შეზღუდვა ნამდვილად არ იყო აუცილებელი. მეტი რაოდენობის ავტობუსები დაემატებინათ, გაეკონტროლებინათ ხალხთა რაოდენობა და ადამიანები ივლიდნენ ნორმალურად პირბადეებზე, სიმკაცრე რომ მოხსნეს საერთოდ ადრიდანვე, ეს იყო გაუგონარი. ფიქრობ ალბათ ამ პირობებში და ამ სიტუაციაში, რაც ქვეყანაში ხდება, ალბათ კი გონივრული არის მითუმეტეს მეტროს შეზღუდვა. რამდენადაც ვიცი, მეტრო შეიზღუდა. ჯობია რომ ტრანსპორტის თვითონ რაც არის დანიშნული ტრანსპორტი, იმის მიმოსვლა გაუმჯობესდეს და ალბათ შეუშლის, რა თქმა უნდა, ვისაც არა გარყა, არა აქვს პირად საკუთრებაში, არ ყავს მანქანა. ისეც ვისაც უნდა ალბათ მაინც მოვა, იმიტომ რომ არ მგონია ის იყოს დამაბრკოლებელი, ანუ ვისაც გადაწყვეტილი აქვს და ვისაც არ უნდა ისედაც არ იცრის და ალბათ არ მგონია რომ ეს იყოს დამაბრკოლებელი. თუმცა რა თქმა უნდა დისკომფორტი იქნება. არა, არა, იმიტომ რომ ნუ რა ვიცი, ისედაც მართლა ხალხს არ აქვს საშუალება და ძალიან რთულია რა ამ პირობებში. თუმცა ხა როცა ტრანსპორტი არის მაგ დროსაც ძალიან სიმჭიდროვე ამ ტრანსპორტში და ასე შემდეგ, მაგრამ არ ვეთანხმები ნამდვილად, ალბათ სხვა ზომები უფრო უნდა მიეღოთ. ხალხი ძალიან გაჭირვებულია საქართველოში და ნამდვილად ჭირდება ტრანსპორტი. როგორ ფიქრობთ, საზოგადოებრივი ტრანსპორტის შეზღუდვა მასობრივ ვაქცინაციას ხელს შეუშლის? არა მგონია. მე ხალხი იყო დღეს და სხვა.
არიყო ბევრი ხალხი. ცოტა ხალხი. რამე საათამდე მიშა? 23-მდე მიწერი ეგ. ყოველ ახ 2 საათში ალბათ, 2 ავტობუსი ვარ. რამე მაცილიდან და რა საათიდან, დილის 8 საათიდან. აქ გარაჟიდან. ვაქცინაციის აუცილებლობაზე საუბრობს ქვეყნის პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილმა მოქალაქეებს აცრისკენ დღეს კიდევ ერთხელ მოუწოდა. მოქალაქეების სიკვდილისგან იცრავს აცრა და კიდევ ერთხელ მეორებ რომ არგუმენტი არ არსებობს რატომ არ უნდა იცრას ადამიანი. არავინ არ იცის მით უმეტეს ვინაიდან ეს არის საკმაოდ ძალიან ინდივიდუალური და ყველა ადამიანში ინდივიდუალურად ვითარდება და პროგრესირებს აღნიშნული ვირუსი. არავინ არ იცის როგორ დასრულდება ადამიანის სამწუხაროდ ბევრი ადამიანის, ბევრი ჯანმრთელი ადამიანის გარდაცვალებას გამოიწვია აღნიშნულმა ვირუსმა. ამიტომ კიდევ ერთხელ მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ყველას მოგიწოდოთ ვაქცინაციის პროცესის ჩართულობისკენ. მთავრობა ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ მაქსიმალურად გაუმარტივოს მდგომარეობა ჩვენს მოქალაქეებს, შევქმნით, გავაფართოვეთ ვაქცინაციის ცენტრები, პუნქტები, კიდევ ვამატებთ აღნიშნულ პუნქტებს, ასევე შეიქმნა რამდენიმე და კიდევ უფრო მეც შევქმნით მომდენო დღეების განმავლობაში მასიური ვაქცინაციის დიდი ცენტრებს, სადაც მოქალაქეებს მე ვიმეორებ, რომ ყოველგვარი ჩაწერის და რეგისტრაციის გარეშე შეუძლიათ მისვლა და აცრის ჩატარება. ქართული ოცნება დღეს გურჯაანის სიღნაღის დედოფლის წყაროსა და საგარეჯოს მერობის კანდიდატებს არადგეს. მთავრობის მეთაურის საარჩევნო კამპანიის მესიჯ ბოქსი კი ისევ უცვლელია. სიღნაღში სიტყვით გამოსვლისას მან ისევ ოპონენტები გააკრიტიკა. ახსენა 2008 წლის ომი და ნაციონალური მოძრაობა. პრემიერი ამბობს, რომ ქართულმა ოცნებამ გრძელვადიანი მშვიდობა და სტაბილურობა მოიტანა. 90-იანი წლები არის წარე გაკვეთილი თითოეული ჩვენი მოქალაქისთვის. არც თუ ისე შორეულ წარსულში, თუ რაღაც 13 წლის წინ ჩვენ აღნიშნული ტრაგედია ასევე თავიდან ვერ აიცილეთ. ვერ აიცილა წინა ხელისუფლებამ. რომის შედეგადაც დაიკარგა დამატებით ტერიტორიები, 20% ჩვენი ქვეყნის არის ოკუპირებული. ჩვენი ოპონენტები ჯერ კიდევ უტიფრად აგრძელებენ ჩვენი ქვეყნის საბოტაჟს. ასეთი მძიმე მემკვიდრეობის შემქმნელებისგან ჯერ კიდევ ჩვენ ყოველდღიურ რეჟიმში გვიწევს ამ დესტრუქციასთან გამკლავება. და საბოტაჟის რეჟიმში ამყოფებენ მთელს ქვეყანას. ჩვენ ეს ვიხილეთ სულ რაღაც 6 თვის წინ, როცა მთელი ქვეყნის რეპუტაცია დააზიანეს მთელ მსოფლიოში, გამოაცხადეს ეგრეთ წოდებული ხელოვნური პოლიტიკური კრიზისი და ქვეყანა შეხავდა დამატებით კრიზისში. იმ ფონზე, როცა ჩვენს ქვეყანაში მძვინვარებდა და მძვინვარებს პანდემია. როგორია ბიძინა ივანიშვილის თამაშის პრინციპი და 2 ოქტომბრის რეფერენდუმი? ამის ახსნას ვიდეო მიმართვაში ზურაბ გირჩი ჯაფარიძე ცდილობს. ვიდეო სოციალურ ქსელში დღეს გავრცელდა და მასში ოპოზიციონერი ლიდერი ამბობს, რომ ოლიგარქის ერთადერთი მიზანი ძალაუფლების შენარჩუნება და მიზნეს მისაღწევად ის ყველაფერს გააკეთებს. ჯაფარიძე მოქალაქეებს 2 ოქტომბერს არჩევნებზე წასვლას და ქართული ოცნების გარდა ნებისმიერი პარტიის მხარდაჭერას ურჩევს. სურათი მინდა დაგიხატოთ, სად ვართ და რა ხდება ჩვენს თავს. Ну, минимум მე როგორ ხედავ ამ სურათს და შემდეგ ან დამიჯერებთ, ან არ დამიჯერებთ, ან აწილობრივ დამიჯერებთ, ან მაგინებთ, ან რაღაცას იზამთ. ის აკონტროლებს ყველა ძალაუფლების წერტილს, რომელიც ამ ქვეყანაში არსებობს და ის ისე ირიგებს თამაშის წესებს, როგორც სჭირდება მისთვის ძალაუფლების შენარჩუნებას დროის ნებისმიერ კონკრეტულ მომენტში. ის ყოველ ჯერზე ამტკიცებს, რომ ზადაა წავიდეს ყველაფერზე, ოღონდ ძალაუფლება არ დაკარგოს. ძალაუფლება, რომელიც რო კითხო, საერთოდ აქვს. ის შეგაშინებს ნაცებით, შეგაშინებს პანდემიით, შეგაშინებს გეებით, შეგაშინებს გადაჯიშებით, დახარჯავს ფულს, გაგისტუმრებს ვალებს, დაკპირდება ყველაფერს, უდანაშაულო ექსპერტებს ჩაყრის ციხეში, მოგიქცევს ბოტებს, მოგისმენს უკანონოდ, მოგიქცევს მოჭიდავეებს და რაგბისტებს, დაგაბრალებს 1000 რამეს, ჩაეხუტება საპატრიარქოს, ჩაეხუტება ქურდებს, დაიკიდებს ანაკლიას, დაიკიდებს ყარსი ახალქალაქს, დაიკიდებს ზოგადად რავით სახელმწიფო დეპარტამენტს, გაწიხლავს ჟურნალისტებს, ახალგაზრდებს დათხრის თვალებს, ოპოზიციას იყიდის, ორჯერ დაგისონს პრემიერად ღარიბაშვილს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. გძელისია. ყველაფერზე წავა ერთი მთავარი ბიზნესისთვის, რომ თანამ ულევი არსენალი აქვს, რომ არ დაკარგოს ძალაუფლება, რაც შეიძლება დითხრას. 2 ოქტომბერს სინამდვილეში არაფერი არ მთავრდება. 2 ოქტომბერს იწყება ყველაფერი. და ეს არის მუდმივი ბრძოლა. ოღონდ უნდა დავიწყოთ. 2 ოქტომბრის რეფერენდუმით უნდა დავიწყოთ და მე რა აღარ უნდა გავჩერდეთ.
Anadolidze Tbilisis merobistvis ibzolebs amis shesaghep partia khalkhistvis liderma dges spetsialur briefingze ganatskhada. Shegakhsenebs rom kartuli otsnebis Tbilisis merobis kandidati Mokhmedi Meri Kakhakaladzia. Natsionaluri mozdraoba Evropuli Sakartvelo girchi meti tavisupleba da mozdraoba droas ertoblivi kandidati ki Nika Melia. Leiboristuli partiis merobis kandidati Mikhail Kumsishvilia. Sva opozitsiur partiebs merobis kandidatebi amdromde ar dausakhelebiat. Es khalaki unda iqos khalkhistvis, es khalaki უნდა იყოს პირველ რიგში თავისი ინფრასტრუქტურა ხალხისთვის. Მე გავაკეთებ ყველაფერს იმისთვის, რომ ქალაქის ინფრასტრუქტურა იყოს მორგებული ადამიანებზე და არა ვიღაცის ეგოზე და ვიღაცის ეგოს დაკმაყოფილებაზე. Ara samtorobo sektori sakartvelosa da belorusis usaptqobis samsakhurebs shoris saghamtsipota shoris shetakhmebis amokme სახმიანება. საუბარია დოკუმენტზე, რომელიც ჯერ კიდევ 2016 წელს გაფონდა და რომლითაც ორი ქვეყანა ერთმანეთს ინფორმაციას გაუცვლის. მათ შორის ტერორიზმის და კიბერტერორიზმის, ორგანიზებული დანაშაულის, იარაღის უკანონო ბრუნვის, კორუფციისა და საიდუმლო ინფორმაციის გამჟღავნების შესახებ. როგორც ადამიანის უფლებათა სახლის წევრმა ბაია პატარაიამ თქვა, შეთანხმება პრაქტიკულად ნებისმიერი ინფორმაციის გაცვლას გულისხმობს, მათ შორის საქართველოში მყოფი ბელარუსი პოლიტიკური დევნილებისა და უფლებადამცველების შესახებ. Ის აზრით ეს რისკის შემცველი შეთანხმებაა. შესაძ ესეთი მძიმე ვითარება ბელორუსიაში და თუ ახლა შედის და ახლა უნდა შევიდეს ეს ხელშეკრულება ძალაში, ჩვენ ვხედავთ სერიოზულ საფრთხებს, ვინაიდან არ აქვს ქართულ სახელმწიფოს კარგი რეპუტაცია უცხო ქვეყნის უფლებადამცველების დაცვასთან დაკავშირებით და გარდა ამისა საქართველოში ძალიან ბევრი ბელორუსი დევნილია, იმიტომ რომ მათ წასასვლელი პრაქტიკულად ბევრ ქვეყანაში არ აქვთ. Да ეს ქვეყანა აუცილებლად უნდა იყოს უსაფრთხო ქვეყანა ბელორუსიდან პოლიტიკური დევნილებისთვის და უფლებადამცველებისთვის და სწორედ ამიტომ ამ ხელშეკრულებას ცხადია აქვს პოლიტიკური განზომილებაც. პირდაპირ მოუწოდებთ ჩვენ სახელმწიფოს და უსაფრთხოების სამსახურებს, რომ არ მიაწოდონ ინფორმაცია. 29 წლის წინ 14 აგვისტოს აფხაზეთში საომარი მოქმედებები დაიწყო. დაღუპულთა ხსოვნის პატივსაცემად მოქალაქეები, ომის ვეტერანები და სახელმწიფო უწყებების წარმომადგენლები დილიდან გმირთა მოედანზე მიდიან და მემორიალს გვირგვინით ამკობენ. ადგილზე იმყოფებოდნენ შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი, ასევე თავდაცვის მინისტრის მოადგილე და აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარეც. მათი შეფასებით 14 აგვისტო თითოეული ჩვენგანის საერთო ტრაგედიაა. Სწორედ ამიტომ მშვიდობას ალტერნატივა არ აქვს. აფხაზეთის ომი 13 თვესა და 13 დღეს გაგრძელდა და 1993 წლის 27 სექტემბერს სოხუმის დაცემით დასრულდა. 14 აგვისტო უძიმესი დღეა თითოეული ჩვენგანისთვის, სრულიად საქართველოსთვის. ასობით ათასი დევნილისთვის და იძულებით გადაადგილებული მინისტრის, მაგრამ განსაკუთრებით იმ ადამიანებისთვის, რომელთაც ოჯახის წევრი და ახლობელი დაკარგეს საქართველოს ერთიანობისთვის ბრძოლაში. ჩვენ დავკარგეთ გმირები, რომელთა ხსოვნას მინდა პატივი მივაგო და ქეცუხი მათი გმირების წინაშე. ეს არის საერთო ტკივილი, საერთო ტრაგედია აფხაზთა და ქართველთა, რომელიც აუცილებლად უნდა დავძლიოთ მშვიდობის ძალი, შერიგების, ნდობის აღდგენის გზით, რათა არასდროს განმეორდეს ეს ტრაგედია. ეს ის ტკივილია ჩვენი ერისათვის, რომელსაც დრო ვერ კურნავს. ჩვენ ვალში ვართ ჩვენს გმირებთან და ეს ვალი არის, რომ დაუღალავად ვიშრომოთ, ვიყვარდეს და პატივი ვცეთ ერთმანეთს და სწორედ ამდაგვარად შეგვეძლება სწრაფად განვითარდეს ჩვენი სახელმწიფო და ჩვენ შევძლოთ ჩვენს ოს და აფხაზ დებთან და ძმებთან ერთად ერთიან ძლიერ სახელმწიფოში თანაცხოვრება. მაგათი შეტანილი არის განუზომელი და ჩვენ ყოველთვის უნდა გვახსოვდეს ეს ყველა თაობას და დარწმუნებული ვარ, დამჯერად ჩვენი საზოგადოება თქვით იქნება იმ პრინციპების მიმართ, რომელსაც ატარებს სახელმწიფო სამშვიდობო პოლიტიკის კუთხით და ჩვენ ამ თანამიმდევრული სამშვიდობო პოლიტიკის დატარების მეშვეობით ჩვენ მივახცევთ ჩვენი ქვეყნის გამთლიანებას, დეოკუპაციას და უზრუნველყოფთ ჩვენი ქვეყნის მშვიდობიან და მტკიცე განვითარებას. ვახტ
ვახტანგ გომელაურმა თუშეთში სოფელ ომალოში პოლიციის ახალი შენობა გახსნა. პოლიციის შენობის მშენებლობა საპოლიციო ინფრასტრუქტურის განახლების პროექტის ფარგლებში განხორციელდა. შენობა სრულად შეესაბამება მაღალმთიანი რეგიონის პირობებს და აღჭურვილია თანამედროვე სტანდარტების შესაბამისად. ამ დრომდე სოფელ ომალოში პოლიციის და საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის ადგილობრივი დანაყოფის შენობა არ არსებობდა. ტურისტულ სეზონზე საჭიროების შემთხვევაში მაშველების გამოძახება ახმეტის მუნიციპალიტეტში განთავსებული დანაყოფიდან ხდებოდა. შენობის დათვალიერების შემდეგ ვახტანგ გომელაური თუშეთში მომუშავე თანამშრომლებს შეხვდა და მათ სამუშაო პირობებს დეტალურად გაეცნო. შენობა აშენებული არის თანამედროვე სტანდარტების შესაბამისად და განკუთვნილია როგორც საპოლიციო, ისე სამაშველო ქვედანაყოფებისთვის. ამ ადგილის ტურისტული მნიშვნელობიდან გამომდინარე, შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებს ხშირად უხდებოდათ შორგზაზე სიარული. ხოლო ეხლა შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებისთვის, ისევე როგორც ტურისტებისთვის და ადგილობრივი მოსახლეობისთვის შეიქმნა კომფორტული გარემო. თურქეთში წყალდიდობის შედეგად დაღუპულთა რაოდენობა 44-მდე გაიზარდა. თურქული მედიის ცნობით ყველაზე მეტი 36 ადამიანი კასთამონუს პროვინციაში დაიღუპა. მაშველები რამდენიმე დაკარგულს ამ დრომდე ეძებენ. თურქეთში ძლიერი წვიმის შედეგად გამოწვეულ წყალდიდობას 4 შაბათიდან ებრძვიან. წყლის ნაკადმა დაანგრია სახლები, ხიდები, ჩაკეტა გზები, დაამტრია მანქანები. ასობით სოფელი ელექტროენერგიის გარეშეა დარჩენილი. გუშინ თურქეთის პრეზიდენტმა რეჯეფ თაიპ ერდოღანმა სამი პროვინცია სინოპი, კასთამონი და ბართინი სტიქიური უბედურების ზონად გამოაცხადა.